მოგესალმებით, მეგობრებო. ვარ ბრიუსელში. სადაც ბატონ მიშა სააკაშვილს, საქართველოს დაანახე ბრიუსელი ხალხს, შენ თავს რო აჩვენებს, რომ არ შეიძლება. რომელიც აქვეა. ყველას მოგესალმებით. აი ნახე, აი რა სილამაზეა და სულ თავის მე მესმის რომ სიმპათიურია ნიკა, მაგრამ ნუ რა არის, ხო შეჩვეულება. იყო საინტერესო ინტერვიუ, ცოტა ნელი ტემპით, ცოტა მე მინდა თავის თავი. ცოტა ნელი ტემპით, ცოტა არა, ნელი ტემპით დავიწყეთ, მაგრამ მერე ძალიან ცოტა ვიჩხუბეთ, ცოტა არ ვიჩხუბეთ, მომავალზეც ვილაპარაკეთ, წარსულზეც. წარსულზეც ვილაპარაკეთ, მომავალზეც აღარ გვინდა წარსული, აღარ გვინდა, აღარ გვაინტერესებს. ეგ მე გკითხეთ რატო ლაპარაკობთ ამდენს წარსულზე. ოი, სიცხლიანი 9 წელი აღარ გვინდა დამანებეთ. არა, არც ბედნიერი 9 წელი არ გვინდა, გვინდა მომავალი. აი, აღარც ბედნიერი აღარ გვინდა, ჯანდაბას, ვიც არ გაბედია. მომავალი, მომავალი, მომავალი. ხო, მოკლედ ვილაპარაკეთ მომავალზე.